ადგილას გავართ ჩვენ, იმიტომ რომ აქ ამ შენობის აშენებამდე იდგა სასტუმრო ორიანტი 19 მე-20 საუკუნეში განსაკუთრებით აქ იყო ეპიცენტრი ნამდვილად ყველანაირი ხელოვნების დარგის. ეს შენობა ის უბრალოდ ის შენობა ლადო გუდიაშვილმა მოხატა შემოსასვლელი სამწუხაროდ ეს ჩამოიფიქრა საბჭოთა კავშირის დროს, თუმცა მოწმობს იმ ფაქტს, რომ აქ ნამდვილად რომ ნაღების საზოგადოება დადიოდა. გალაქტიონი, დავით კაკაბაძე, ლადო გუდიაშვილი, მუსიკოსები ყველაზე წარმატებული მთელი ქვეყნიდან, როდესაც ინ ჩამოდიან, შედლებოდნენ ამ ადგილას. და დღეს, როდესაც უკვე ახალი შენობა დგას და გვაქვს პუბლიკა, მეორდება ისტორია და ისევ და ისევ ქვეყნის და არა მარტო ქვეყნის ჩვენი ქვეყნის წარმატებული არტისტები იკრიბებიან და ჩუქნიან მსმენელს ან საინტერესო საღამოებს. ხუთშაბათს აქ არის არაჩვეულებრივი ჯაზის საღამოები დინი ვირსალაძე და ალბათ ევგენიძე ჩემი უსაყვარლესი ჯაზმენი რეზო კიკნაძე და არა მარტო მართავენცოს ხალი მუსიკის საღამოებს და კიდევ ერთხელ ეძლევა თბილისელებს და არა მარტო თბილისელებს შანსი მოისმინონ გემოვნებიანი მუსიკა და დააგემოვნონ უგემრიელესი კოქტეილები და უგემრიელესი მენიუ. რაც შეეხება უკვე ჩემს პირად დამოკიდებულებას, ჩვენ შევეცადეთ გაგვეცოცხლებინა აქ 19 საუკუნის საფორტეპიანო სალონი. მე მგონი ძალიან წარმატებით ჩაიარა მე ექსპერიმენტმა და ეხმაურება დევის, რომელიც აქვს Arthouse, ეს არის ადგილი, სადაც ჩვენ ერთმანეთს უსწრებით. The place to me.